განათლების მინისტრმა ქართული ენის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გახსნა. ღონისძიების ფარგლებში მინისტრმა ენათ მეცნიერებს და პედაგოგებს, რომლებსაც გამორჩეული წვლილი მიუძღვით ქართული ენის შენარჩუნებასა და განვითარებაში, საპატიო ჯილდოები გადასცა. ემსახურება 7000-მდე მოსწავლეს. ამას ენას. სწორედ ქართული სურს ყველა ქართულს მივულოცოთ დღევანდელი დღე, ქართული ენის დღე, მართლაც უზარმაზარი დღესასწაულია თითოეული ჩვენთაგანისათვის. დავაჯილდოვეთ ის ადამიანები, ვისაც უზარმაზარი წვლილი მიუძღვით ქართული ენის შენარჩუნებასა და დაცვაში, ასევე მის განვითარებაში. როგორც უდიდესი პატივისცემა გამოვხატო ყველა იმ ღვაწლმოსილი ადამიანის მიმართ, რომლებმაც განსაკუთრებული როლი შეასრულეს და დღესაც ასრულებენ ქართული ენის დაცვასა და განვითარებაში, ასევე ყველა იმ პედაგოგის მიმართ, რომლებსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობით მჭიდროდ დასახლებული რეგიონებში. ქართული ენის დაცვის დღე, ეს არის ჩვენი იდენტობის დაცვა და ამ დღესთან დაკავშირებული ღონისძიება, მათ შორის დაჯილდოებული მასწავლებლები, მეცნიერები, კარგად გამოხატავენ ჩვენს დამოკიდებულებას ამ დღისადმი და ზოგადად ჩვენი ეროვნული ღირსებისადმი. ჩვენთვის, ფილოლოგებისთვის, განსაკუთრებით იმ თაობის ფილოლოგებისთვის, ვინც გარკვეულწილად ჩართული ვიყავით იმ პროცესში.